მოგესალმებით მორიგი ვიდეოთი. მოკლედ გრძელდება მოსწავლის ცხოვრება. მე აქ ვარ, მეტრო არ იქით, გამოვიკიცი პოლიციელს წინა ეპიზოდში როგორც გახსოვთ ეს რა. ეს რა. გამოვიკიცი პოლიციელს წინა ეპიზოდში როგორც გახსოვთ და ეხლა მგონია იქ არის და ჩვენ აქედან ჩუმად უნდა გავიდეთ ისე რომ ვერ დაგონებდეს. ო იქით იყურები გავიდეთ. მოკლედ, გვაქვს გადასახდელი ფული, ასე დავიტოვე. მაგრამ კი რაო, მაგრამ არ მაკლდება. არ არის საკმარისი. ხო და უნდა წავიდე ჩემი დის სახლში. ნუ მე მყავს და ჩემზე დიდია. ნახევარ და არა, მთლად და არ არის. მამა ჩემის მეორე ცოლი, თუ პირველი ცოლის შვილია რა. აი ამ კორპუსში ცხოვრობს. ახლა უნდა წავიდე და მივაკითხო რა. აი ესე ჩავდე შუქში. რო ფული გამოვართვა, იმიტომ რომ აქ თავისი რამოდენიმე ბიზნესი მათ შორის ბიბლიოთეკა. აი ამ კერძო დასახლების უკანაა წესით და ამის უკან როგორ გავიდე არ ვიცი. მოტოს გარეშე სიარული რა ბანძობაა. მოტო მყავს იქ სახლთან ვიყენებდი. აი, როგორც მახსოვს, მესამე სართულზე ცხოვრობს. დიდი ხანი არ ვნახია. მანქანა არ აყენია და შეიძლება უკან აყენე, არ ვიცი. კაი. აი ეს ჰოტელია. ამ ჰოტელზე მარტო ჩემი და ცხოვრობს. ძალიან ძვირიანი ჰოტელია. აქ თქმა ლიფტი. ავიდე მესამე სართულზე. ანა. სალამი პრინციპი დაიკარგებო დროს. კარები მიმასქენი შემოვიშვი, გიგაკუნებ რა იცი რომ რათხარ. აგე იმაზე რა ქვია. შენ სადა ხარ? მე იქ ვარ, რა ქვია, ლიფტში დან რო გამოდიხარ რა. გიგაკუნებ. აი აქ გვარდებთან. გამოდიხარ. როგორ ახარ? აი ჩემ რა მომენად რა მეხნე არ მეხე. ვახ. ახალი დაცვები ყოლია. კაი, მოდი და გეტყვი რა. მოვედი. კაი, სად რა შეგიძლია სახლის ინტერიერი? რა მეხნე აქ არ ყოფილა ჩემი ოთახი ხო? სად ვიცი რა. ვახ. აი შენი ოთახია? აი აქ დავდოთ რა. კაროჩე რა ხდება ახლა? სკოლაში არის ერთი ტიპი რა, ჩემ სკოლაში იყო ერთი ტიპი და ჩემი ძმაკაცი გალახარა და მერე მე ტიპი დავჭერი. ანუ ესე ერთი. მერე ეგ ტიპი დავჭერი კაროჩე და მერე პოლიციამ მიჭერა და გამოვიქეცი. და გირაუს გადავიხდიდი, პროსტა ფული არ მაქვს და ჩემ ჭირდები რა და თან პახვედუ გასაგები. მშობლებსაც ვერ ვეუბნები რა. არ მინდა რომ ინერვიულობ. ცოტა ხანი სახლს არ მინდა ვითომ მეგობართან. ცოტა ხანი შენთან დავრჩები მოკლედ. კაი. და ფული მერე ჩამერიცხებ არაც რა. კაი, მე ჩემ ოთახში ვიქნები და თან აქ დავათვალიერებ რაღაცებს. მოკლედ, ეს არის ანას სახლი. ეს ცარიელი ოთახია. ყუთები აწყვია. აქ გავიჯეთ. კაი, არ უშ. რანაირად არის ეს გაკეთებული? ხო. ეს არის ანას ოთახი. ეს არის ჩემი ოთახი. აქ დავწვევი, აი იქ დაწოლი. კომპიუტერები, მთელი კამერები და ეს აქ დაწვევი ყავს. ნახატების შეგრძნება ყავს. შორის ეს არის შერი შეფი როსტომი. მაგერ საჭმელს აწოდებს, ეს არის კამერა გაი, რაღაცებს უყურებს. ეს არის საპირფარეშო. კაი, მე ხა ჩემს ოთახში წავალ და დავიწყებ. კაი. ანუ სადაა? კაკუ. შემოვიდე? ლამაზია ეს ქალაქი და. კი, ის რა ქვია? კაროჩე, გეტყვი ხა რამდენი მინდა რა ფული. ისე ახალი კომპიუტერიც მინდა და მაგისთვისაც მინდოდა ფული და ხო ჩემები კაი ნიშანი თუ მე არ მივიღე არ მაძლევენ და რავი. ძალიან ცუდი ნიშნები მაქვს. აუს თუ მაგ თუ როგორც არის. ხო და ისე რომ მოვცე ფული რა, რომ თან გირაოზეც მეყოს და თან კომპიუტერიც ერთი. რავი, შენ რამდენს ჩამერიცხე? რამდენი ჩემ გემეტება ჩემო დაო? აუ, ნახავ ბარათზე რამდენი მაქვს. რავი, ეს თუ უნდა გქონდეს, მინდი კომპიუტერში ნახევა. თუ არა და მამა შენს მითხარი რა. ნახე, აბა ბარათზე რამდენი გაქვს ნახე. ზუსტად მითხარი. და პროსტა ჩამერიცხე ბარათ ტელეფონზე და ტელეფონից გადავიხდი გირაოს არა პრობლემა. ქეშით არ მინდა მოკლედ რა. 10 ლარი მაქვს. აუ, ჩემი გა. არა, 100? რა 100? 100,000 ალბათ, ხო? აუ. და უფრო მეტი ქონდა ხოლმე ადრე სულ. ბანკში გაქვს შეტანილი ყველაფერი? ბარათზე არაფერი არ გაქვს, ხო? ვერ გამოვიდა ამ ბანკიდან ერთი 6-7,000 სადმე რაღაც მასე რა. ნუ 5,000 კი გამოვიდა. კაი და ჩამორიცხე რა. მე მოვალ. საათობაში ნაგავიდე. კაი. აი ხა წავალ ალექსთან. ეს დავკიდოთ. ჩავკიდოთ. წავალ ალექსთან. მაინტერესებს თუ გაიგვიცა და მგონი რომ გაიგვიცა, იმიტომ რომ დილ დედამისმა რაღაცა მომწერა, კარგად ალბათ ჩემო ვარაუდით გაიგვიცა. კაი. წავიდეთ ახლა საავტოფოში. გულებით. რა ვნახოთ როგორ არის ჩვენი ძმაკაცი. ბენზინის ფასმა აიწია 5 ლარი და 67 თეთრი 6 ლარი და 67 7 ლარი და 98. რა ამბობთ ძმა? ანუ 67 რანაირი ცუ ვერ აღიცა. კაი. მოვედი ახლა ჩემ ძმაკაცთან ალექსასთან მოვედი კაროჩე და პალატაში იწვა როგორც მოგესუს. მგონი გვიწევს. ალექს. ვაზივით მეგონა დავავიწყდი ყველას ბრატ. გახსოვ ხარ? კიდე კაი ის არ გაქვს. ატვინის შეყევა და ამნეზიაც გვაქვს. როგორ ხარ ე? ვის უნდა დავიწყებოდი ბიჭო? რავი, კარგად ვარ. ბიჭო, მე რამოდენიმე პრობლემა შემექნა. დავარ ეს რა. და რა არის? ბიჭო, ის სტეფანე მე კაროჩე ცოცხალია რა. თავარია ცოცხალი. რას ქვია? ბიჭო, რომ მივედი მაგასთან, როგორ არის ჩმორიო და ამომასხადოთ და დავჭერი. აუ. რა ჩვეულებრივად მიიღე ძმა ეს ამბავი შენც და ჩემმა დამაწერა. გიჟები ხარ ძმა, ტიპი დავჭერი და თქვენ კაიო. მიგვასება ეგეთი ამბები ვინმე. ვაუ, გამაგიჟებთ. აი, ხო და ეხა ფული უნდა გადავიხადო გირაოს და ჩემი და ჩემ ნახევარდასთან მივედი რა. არ იცი რომ ჩემ გაქვს. და ისა კომპიუტერს ფულსაც მაძლევს და მერე შემიძლია კომპიუტერი ვიყიდე. აი ახლა ბურგერი მოგიტანენ. კაი, ეხა მე წავედი. შენ იცი აბა. ეს რა სიმპათიური ჰოსპიტალ გირაოა თუ რაღაცა. აბა ჰე, მიდი. აი, წეს ეხა სახლში წავალ. ოღონდ ისე რა, რომ კაცი შუმავი გაიგოს და ვერც დაინახოს. ამინახოს. პროსტა ამ მოტოს ავიღებ თორე მეზარება ეს რა არის. Reservation. აი. წავიდეთ ახლა სახლში. აი ეს ახალი კომპიუტერი გასწორებდა. აი. ახალი კომპი მინდა. აი, ეხა ისე უნდა მივიდეთ რომ ვახში. რა ხდება ძმა? რა ხდება ე? ნუ ეხა აღარ. What? ო, პინგს დახედე ძმა. მოვიდი მე ხო? ეხა ისე უნდა მივიდი აქ რომ ჩემო ვერ დამახან. ეგ ჩემი აქ დგას მამაში. დგას. დავუჯდეთ მოტოს და წავიდეთ ჩემი დის სახლში, რომელიც არის იქით. აი, ცოტა შორს ჩემ დას რამოდენიმე სახლი აქვს, ანუ ერთი სახლი არ შემოიფარგლება. ამ ვახში. ახ, გავიჭეთ. ამ სახლ. აუ, ამ მოტომ გავბერა სულ რაღაცა დაიმატა. ამ სახლის გარდა აქ ორი თუ სამი კერძო სახლი, თავისი სტადიონიც აქვს. ანუ ქალაქის სტადიონი ჩემი დისაა რა. ხელთუქმნელად. ხო და ხო ის აქვს ასევე აეროპლეინ, კაროჩე, თვითმფრინავების ბიზნესი აქვს და მაქიდან არის და ისიც აქვს რა ქვია. რა იქნება ბიბლიოთეკა. კაროჩე, ჩემი დისას ამ ქალაქში ყველაფერი დიდებს. აი ავალ ხა ჩემ დასთან. ავალ ხა ჩემ დასთან. აი. აუ, რატო ჭედავს ეს? ამოვედი ჩემთან. ეს სად არის ჩემი შერიფი კი არა, შერიფია, ეს არის ხელასახლი აქ რომ ვიკარგე. მოვედი. ხო, ეს ჩემი მეგობარი კარგად აი ხა გაიგვიძა და გავია. და ჩემ მოტოს კიდე რაღაც დაიმართა და ესე გადადის და მოტოც საყიდელი მაქვს და ფარემ რო ყველაფერის ფული ერთად მომცე არა. ხო. დავახი არა ჯიგარი ხარ. ჯიგარი ხარ. აუ ისე სკოლის შეცვლაც მინდა რა, თორე აქ მაგარი ისინი აიწევა ჩემ სკოლაში. ჩაგეეს ხო 10,000. აუ რა ჯიგარი ხარ ჩემ კაი. იეი. ჩემო მეგობრებო, ჩემი ახალი თავზე რგოლი როგორ მოგწონთ და ეს ფრთები და კეიფი და მიწერეთ კომენტარებში. ხო. აი არა. მაგარი დახარ იმენა შენზე კაი და სანატრალებას. აუ და ისე ძველი ტელეფონით დავდივარ. ბარემ ამის შენ რომელი ტელეფონი გაქვს? მე მაქვს iPhone 221 Pro Max. ეს აი 5 წლის წინ გამოვიდა მგონი. ბოლო მოდელი გაქვს შენ? iPhone 230 რაღაც. ერთ წელს რამდენი iPhone-ი გამოუშვეს? არა, 3 თუ მაინც 4. ხო, რაღაც ეგრე. რა მაგარი კომპი გაქვს შენ? რა მოდელია? RTX რამდენია? 4090. მაგარი კომპიუტერი. რა მაგარი კომპიუტერი გაქვს? მე რამდენი თაობა? Intel Core რა აქვს? გამოვიწყე. კაი, მე ჩემ კომპიუტერს ვნახავ, ხო მაინტერესებს ჩემს რამდენი აქვს რა. ეს ისე ძლიერია. ესე იგი ეს არის RTX 3050 ეს ლეპტოპი. Intel Core i5. არა, ცუდი არ არის. ეს კაი ლეპტოპია. და აქ გვაქვს აი ესეთი კომპიუტერები, სადაც ჩანს კამერები. მოკლედ, მეგობრებო, დღეისათვის ეს იყო. თუ მოგიწონთ, დალაგეთ, დამოწერეთ არხი, მე გიმშვიდობებით, მომავალში.